რატოდ გეხარჯოხეთ? აი, ციამურზე ბევრი სრიალისგან. ვაუ. თქვა ძალიან მაგრადმა, ხო? გამარჯობა. მე ვარ ლუკა ჩოპიკაშვილი. როგორც ის უკვე გადავწყვიტე მეც YouTube-ით ოჯახში რომ გავწევრიანდე და დღეს ესეთი საინტერესო დღე გვაქვს. Red Bull ატარებს events, სადაც ადამიანები დავრბივართ. მე დიდად ვერ დავრბივარ, რადგან ყავარჯნებით ხარ, მაგრამ ვესწრები რომ ყავარჯნები და ეტლის დახმარებით მაქსიმალურად დიდი მანძილი დავფარო და რატო ვაკეთებთ ადამიანები ამას? მოკლედ ხალხს ვისაც აქვს ზურგის ტვინის პრობლემა და სამწუხაროდ ვერ გადაადგილდებიან თავისით, ფეხით. ვსიგავთ რომ მათ დავეხმაროთ და არის ესეთი ფონდი, რომელიც საბოლოოდ ამ ყველაფერს გადაჭრის და დაეხმარება ამ ხალხს. ეხლა ვიმყოფებით ნუსუბიძეზე. ცოტათი წვიმს და უნდა ავარჩიოთ ჩემთვის რამე შორტი და მაისური, რადგან რაღაც კომფორტულად ვიჯნო თავი და კარგად ვიარო. ამიტომ მივდივართ ადრენალინში და გავამყევით, ნახოთ რამე საინტერესო. ჩვენი მაღაზია მდებარეობს შალო ნუსუბიძის 129 ნომერში. გარედან გამოიყურება ესე. ჯერჯერობით ლოგო არ არის, მაგრამ მალე ეს დაემატება და უფრო მარტივად შესამჩნევი გახდება. თქვენი დახმარება მჭირდება თუ შეიძლება. ვეძებ რამე კარგ შორტს და მაისურს, რადგან Wings for Life-ზე ვიარო. XL. კონი ელს მირჩევია XL. და ცოტა ბეგი იყოს. წავიდეთ ხა მოვიზამოთ. ვაუ. კაია. ვაუ. კაი არის არა? გონი ეგ არის. 5 კილომეტრს დავფარო ამით. და ნახე რა მოხნილია. ვაუ. ეს ვიტყუები არა და მარტო ფეხები უბრალოდ იქ ხალხს რო ვაჩვენო რომ 5 კილომეტრი შემიძლია დავფარო ყავარჯნებით, თორე ესე შემიძლია ვირბინო ძალიან ბევრი. სხვადასხვის ადრენალინში ჩამოვიდა. ესეთი ლამაზი და კარგი ფეხსაცმელები. არც თუ ისე დიდი ხანია დავიგე, მაგრამ ყველა აქებს მეც მალე ვცდი ამას და გააგებინებ ზუსტად როგორი არის. კაი მგონი, სად ვართ? შეგვიძლია ნელა წავიდეთ, თორემ დაგვაგვიანდება და მე ვეღარ მიმცე. ჩემი აზრით უეჭველი ვიყო. ბიჭო, აი შეცვლას ველოდების დამენაზევზე და ალბათ შემიძლია. გამარჯობა კიდევ ერთხელ ჩვენი მეგობარი კუშკა, რომელიც ძალიან ლამაზად გამოიყურება. რაგას ვია, რაგას? Sailor Moon, ანიმეს გმირი ვარ. და რას ვთქვი, რამდენი კილომეტრს დაფარავ? დღეს ცოტა ვირბენ, სადღაც 10-ის ფარგლებში ვაბერებ. თავიდან თქვი რამაც ვია, როგორი რაღაცებმაც ვია? რაღაც ძალიან საინტერესო და განსხვავებული აღჭურვილობით ხარ წარმოდგენილი. ხო, რაღაც ყავარჯნები. სხვადასხვის მე მყავს ახალი სპონსორი, იცი? მართლა? ადრენალინი. ჩემი საყვარელი მაღაზია. და მაგიტო ვარ ესე ლამაზად, სწორი, აბა მე სად მაქვს მაგის შესაძლებლობები. მე მთელი ცხოვრება ადრენალინში ვყიდულობ ყველაფერს. კარგი, მიზანი მაქვს რომ 1-2 კილომეტრი ვიარო და ვივლი. მე შენია შეიძლება? რო რამე ეტლის ყავს? არა, ვიცი, მაგრამ იცი არის, მაგ ხელა დატვირთვა შეიძლება შენი ფეხებისთვის? რავი, რო რამე გავჩერდები და ეგ იქნება. ეტლით მინდა რომ აი თავიდან ბოლომდე ვიარო ვილით. ბიჭო, არა თან არ მინდა რომ ვიღაცაებმა რაღაც დაცინვად მიიღონ თუ რაღაც და აი მაგით. არა, შეიძლება თან გჭირდება, არა. ხო, რა ვიცი. რავი, ვერ დადიხარ. რას ვერ დავდიო? ხოლო ყველას ძალიან კარგია, რომ ასეთ ამაზე ტრიალდეთ იქით ხარეს, საჯდომზე დავიწყოთ ხელები და ყველანი მივდივართ იქით, ისე რომ საჯდომს მივარტყათ ფეხები. დავიდა! ზაო, რა რალამაზები, რამ შვენიერები. ზალი როგორც იცით არის სპორტსმენი, სპირტსმენი და ყველაზე კარგი ადამიანი დედამიწაზე. აბა? ყველას მეგობრული სალამი. მე გავხდი ახალი ზალი. რაც თავარია გისურვებ. შვენიერი. ხა დაიხმაუროთ, მარტო რატომ? 5, 4, 3, 2, 1. წავედი, всё. ყოჩა, გადავკეთეთ სტარტის ხაზი და შევუდექით. ერთი კუგი დამარტყეს უკვე.
აი ჩოპი! ვა, მაიცა დამელოდით. აუ ბოლტი როგორ გაასწორებ და ცოტა დავიღალე და დავისვენებ თქვენთან თუ შეიძლება. ბანანი. აი წყალს დავდებ თუ შეიძლება. შეიძლება რომ ბოლტით ავიღო. სხვა შორის ესეთი ბანანი თუ დამპალი არის თუ რაც ქვია, უფრო სასარგებლოა ორგანიზმისთვის. ჩემმა გადამღებმა ბატონმა ცოტნემ ვეღარ გამიქაჩამ. და ვაგრძელებ მარტო სიარულს. მალე დაიძრება უკვე ჩვენი მანქანები და მიზანია რომ კილომეტრს ავწდე და უკვე ახლოს ვარ რომ კილომეტრის დისტანცია დავფარო. კილომეტრზე ავედი მგონი. მეგობრებო, მოურჩი დაახლოებით გავიარე კილომეტრი და 400 მეტრი 34 წუთში და 21 წამში. რატოდ გეხარჯო ხედი? აი ოპერაცია გავიკეთე ორივე ფეხზე და მეც ვიკეთებ. კოჭებზე გავიკეთე ოპერაცია. მე რაც ხალხს ვაკეთებ თქვენ ორი. რატო ფილამურზე ბევრი სრიალისგან აი მიდი თავიდან. აი საჩუქარი. პირდაპირ მოვიგე? ეს გვაქვს დარჩენილი და პროტეინის შესანახი. მაგრამ თუ პროტეინს არ თქვენ შეგიძლია კამლების შესანახად. პროტეინს ვსვამ, მაგრამ აი ეს მირჩენია. აი. დიდი მადლობა. ხედავ რა მარტივი არის. მოკლედ მოურჩი სიარულს და დაახლოებით კილომეტრი და 400 მეტრი დავფარე. რაც ასე თუ ისე ნორმალური შედეგია ყავარჯნებით, მაგრამ ალბათ პირველი ვიყავი ვინც ესე მორჩა და მანქანა დაეწია. და ეს არის ჩემი პირველი მცდელობა რომ ასე რომ ვთქვა, შემოდგა ფეხი YouTube სამყაროში. ჯანსაღი კრიტიკა რა თქმა უნდა გამიხარდება, მაგრამ ძალიანაც ნუ გადამივლეთ და მალე უკვე ჩვეულებრივად დავიწყე ფეხზე სიარულს და ბევრ ძალიან საინტერესო ვიდეოს გთავაზობთ. ასე რომ გამოიწერეთ ჩემი არხი და მაგრად.